გამარჯობა მეგობრებო, შემოდგომის ერთი ძალიან მაგარი დილა გათენდა, ძალიან კარგი დროა სამოგზაუროთ და დღეს მივდივარ ალგეთის ეროვნულ პარკში, არის ტური, მივყვები მათ და ველოტური რა თქმა უნდა და ვნახოთ როგორ იქნება ჩვენი ტური. აქვს ძალიან დიდი მოლოდინები, რადგანაც ვიცი რომ ძალიან კარგი ადგილია, ძალიან ლამაზი ბუნება და ასე შემდეგ და მგონია რომ ტურიც ძალიან მაგარი უნდა გამოვიდეს. Aici დავიწყეთ ეროვნული პარკის სამმართველოდან, შევედით უშუალოდ პარკში, რამდენჯერმე გადავკვეთეთ მდინარე და დავიწყებთ მთებისკენ სიარული. Ამ დროს უკვე იწყება elevation-ი, ავდივართ ზემოთ, შევედით ერთადერთ სოფელში, შემხვედრ გზაზე, ეს არის დიდი ნამტრიანი, 1390 მეტრი, უმაღლესი წერტილი 1406 მეტრი, რომელზეც დავედით და შემდეგ უკვე მეორე მთიდან დავეშვით მეორე მხრიდან გზას შეუარეთ ბურატინოს ტბას და შემდგომ დავბრუნდით უკან. მთელი მარშრუტი გამოვიდა 23200 და ვერტიკალური ამაღლება ეგრეთ წოდებული elevation-ი ქონდა 826 მეტრი. Ამაზესია ადგილია ალგეთის ეროვნული პარკი. Ამ თუთას ვიმყოფებით 1290 მეტრზე ზღვის დონიდან. Უმაღლესი წერტილი როგორც ვიცი არის 1900 რაღაცა თითქმის 2000 მეტრი ზღვის დონიდან. Ჩვენ ზუსტად არ ვიცი სადამდე ავალთ. Ძალიან დიდი ფართობია, დაახლოებით 7000 ჰექტარია როგორც მოიძიე ინფორმაცია. Რაღაც ძალიან ლამაზი ხედებით. Ai emoție de adrenalină, radganat reliefii ძალიან იცვლება, აღმართს და აღმართ მოგონა და ასე შემდეგ, საკმაოდ რეალისტური და პირიცა და აძლევს ერთგვარად თავის ექსტრემს და ადრენალინს. Scocs, da sa hlebuli puncti. Ramosit sa urc da tom. Arnișneț, horos, oligați. Autorii u Jahida. Ce alt fel este un rabit? Da, mă uit. Da,
ნამტრიანები და როგორ რაღაცა ნამტრიანები. კაი. მე არის ახალი. კარგი კლდოვანი ზედაპირებია. ახლა ბალახზე უკვე გადავარდი და მოგვიწევია საკან მეტის სიჩქარით. Aveșua. Ეკლესიის ნანგრევები. Და ცოტა ახლოს მივიდეთ და ისეც ჩამოვედით იმ სოფელთან და ეს არის ისტორიული ნანგრევი მონასტერი, როგორც 19 ესე გამოიყურება. Საოცარი ფერები და ბუნება ეროვნულ პარკში ალგეთის. Ამართლაც შემოდგომის ფერები მთელი გზა მოვდივართ და ვაუ რა მაგარია, ვაუ რა მაგარიას იძახით კივით წივით რაღაც იმდენად ლამაზი ადგილია. ბედნიერები ვართ საქართველოში ისეთი ლამაზი ბუნება გვაქვს.
მომი გადაგახტა. იგი ვარამაცა ara qldovani zeda piri opcho saburaos tu ara gaqris ekhla es madari nelo vobshe zamdo zelet tashoba ეტებია კლდეები. ოკეი. ვაუ. ჰეი. ახი, ახი. ორი წუთია. კი არა და ორი წამია მოვდივართ. და ხელები მეტკინა იმ. ვაუ, მაგარია. ში მაგარია ნუ მასტრეფტო ჰე ჰელო დარკნეს მაი ოლდ ფრენდ აიო ოჰო არა ბიდი ფასტონო ლაზარე უკვე მეორე თმოსა შენიშნა ამ დაშვებაზე, მაგრამ ისე რავი მე მგონი მთელი გზა გას გეუბნება, ნუ მასტრებს, ნუ მასტრებს. უარა მაგარია ბიჭო! ვა! მიდივართ უკვე ეროვნული პარკის შესასვლელთან, რეგისტრატურასთან, მაგრამ ძირთადი გზა გრძელდება ასე ამ ხარეს, მაგრამ აქვე არის საკმაოდ ახლოს ბურატინოს ტბა, ძალიან პატარა ტბა არის და რადგანაც ასე ძალიან ახლოს არის, აი ამ გზაზე გადავწყვიტეთ, რომ ჩავიდეთ მოვინახულოთ. უბრალოდ იმდენად კარგი ფლოუა ქვემოთ, იმდენად კარგი მისასვლელი გზა არის, თან სისწრაფე შემიძლია ავყრიფო, რომ გადავწყვიტე მარტო ამოვიდე უკან. არიან ახლა ტურისტთან ჩემი ხალხი ქვემოთ და მე დავეშვები და ამ დაშვებას გაჩვენებ, ძალიან მაგარი ფლოუა და ნახოთ როგორ გამიჩარდება მთელი ფლოუ.
მაგარი. ესეც ცნობილი მანგლისის ეკლესია. ოკანაძეზე თითქმის მიიწურა. Ჩვენ დღევანდელი ტური პრინციპში მორჩენილია. 1.5 კილომეტრი გვაქვს მანქანამდე და შემოვიარეთ ეკლესიაშიც. ისტორიული ძეგლების მონახულება გზაზე ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე ნებისმიერი ტურის დროს, მათ შორის ჩვენთვის ველო მოყვარულებისთვის, ველო ტურზე, ასე რომ აუცილებლად ვსტუმრობთ ხოლმე ისტორიულ ძეგლებს. მოკლედ მეგობრებო, დღე დამთავრდა, მოვედით ისევ პარკში, პარკის შესასვლელ ტერიტორიაზე და ის იყო ნამდვილად რაც გვინდოდა. მოლოდინები გაამართლა კი არა, მოლოდინებს გადააჭარბა, ძალიან ლამაზი ხომება იყო, ექსტრემიც იყო, რაც ჩემთვის პირადად მნიშვნელოვანი არის ხოლმე ყოველთვის და მათ შორის ეხლაც ქონდა რაღაც მოლოდინები და დიდი მადლობა ჯეო რაიდერს ასეთი ძალიან მაგარი ტურისთვის.